შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის სპექტაკლი მოეწყო დღეს გორის კულტურის ცენტრში. ამავე ცენტრის ბაზაზე შექმნილი საყმაწვილო თეატრალური სტუდიის მსახიობებმა ანზორ გვაზაბიას რეჟისორობით სხვადასხვა იგავარაკები გააცოცხლეს. ღონისძიებას კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრის აღსაზრდელები დაესწრნენ. შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებისთვის ვითამაშე ჩვენ და მე ვითამაშე პრინცესა და ასევე წითელ ქუდა. იყო ძალიან კარგი ღონისძიება, გასართობი და კარგი იქნება თუ ესეთი კარგი ღონისძიებები ხშირად ჩატარდება და მადლობას მოახსენე ბატონ ანზორ გვაძაბიას ესეთი ლამაზი და ჩუხებისთვის. მე ვერ ვლაპარაკობ დღეს ძალიან ღელა, იმიტომ რომ ყოველი საღამო რომელიც დაკავშირებულია ჩემს ამ ბავშვებთან ღელვას იწევს, მხოლოდ ეს სიყვარულის ეს ანა კალანდაძის სიტყვებით გეტყვით, ეს სიხარულის ცრემლებია. ჯოდი ტირი ვარ, ვიყვარხარ ძალიან.